მოგესალმებით, მეგობრებო. მე გახლავართ მზია კერესელიძე. საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი ვარ. 2017 წლიდან მოღვაწეობ ამ კომპანიაში. ვარ 100%-ით. ვარ ძალიან კმაყოფილი, მინდა გითხრათ და დღეს თქვენს წინაშე მე ჩავატარებ პრეზენტაციას. ეს არის სისტემა Kumaria Skyward Community-ის, რომელიც აბსოლუტურ რეჟიმში მუშაობს, მინდა გითხრათ. წლების განმავლობაში ეს სისტემა მუშაობს ძალიან მაღალ დონეზე. საქართველოში პრეზენტაციები კომპანიის მიერ დაგეგმილი ტარდება ყოველთვის. ასევე საქართველოში ტარდება ტრენინგები და რუსულენოვანი ტრენინგები ახლა რომელსაც ჩართვას ვაკეთებთ და ჩვენი პარტნიორები ეზიარებიან ამ პროფესიონალურ ფაზს და კიდევ დამატებით საქართველოს გუნდი და კონკრეტულად მე ვატარებ პროფესიონალურ ტრენინგებს, რომელიც დააწყებული ჩვენი ბიზნეს საქმიანობიდან დამთავრებული თქვენი პირადი ცხოვრებით შეგიძლიათ რომ ეს ტრენინგები გამოიყენოთ. ამის შესახებ ჩვენ შემდეგ კიდევ ვილაპარაკებთ. ეხლა მე მინდა ჩვენ დღევანდელი დღე დავუთმოთ ჩვენი უნიკალური პროექტის ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების შესახებ რომ ვისაუბროთ, არა მარტო ტექნოლოგიურ ნაწილს, არამედ მარკეტინგულ ნაწილს, ძალიან საინტერესო შემოთავაზებებს, მომგებიან წინადადებებს და ასე შემდეგ. ესე იგი, ჩვენი პროექტი, მეგობრებო, 2014 წლიდან ოფიციალურად ბაზარზე ინგლისის რეგისტრაციის შემდეგ დაიწყო და დღესდღეობით ეს აუცილებლად უნდა თქვა სანამ პრეზენტაციას დავიწყებთ. უკვე ანატოლი უნისკის ჯგუფი, რომელიც ოფიციალურად მუშაობს არაბეთის ტერიტორიაზე, სარჟის ტერიტორიაზე, ამერიკული უნივერსიტეტის ადგილას, კეთდება ეს ხაზები, სიმებიანი სატრანსპორტო სისტემები კეთდება და პარალელურ რეჟიმში ახლა მიმდინარეობს არაბეთში ექსპო 2021-ის საერთაშორისო მსოფლიო დონის სატრანსპორტო გამოფენა, არა მარტო სატრანსპორტო, არამედ ინოვაციების ასე ვთქვათ ეკონომიური ფორუმი გამოფენა, რომელიც ემსახურება იმას, რომ თუკი მსოფლიოში რაიმე ახალი გამოგონება არსებობს, ყველაფერი არის წარმოდგენილი დღეს დუბაის გამოფენაზე. თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში კომპანია ანატოლი უნისკის ჯგუფი ერთ-ერთ მთავარ როლს თამაშობს, იმიტომ რომ დღეს მისი სატრანსპორტო სისტემები უკვე იმ ტერიტორიაზე სარჟაში უკვე მიმდინარეობს მშენებლობა და რეალურად ხორციელდება ეს პროექტები. ის ადამიანები, ის დელეგაციები, რომლებიც დაინტერესებული არიან ჩვენი პროექტით და ჩადიან ეს დელეგაციები ახლა დუბაიში გამოფენაზე, ეს გამოფენა 1-2 დღე არ არის, ეს იქნება 5 თვის განმავლობაში, გაზაფხულამდე მარტამდე გაგრძელდება, ყველას შეუძლია ეზიაროს აი ამ უნიკალურ სისტემებს, თვითონ ჩავიდეს, თვითონ ჩაჯდეს, იგრძნოს, დათვალიერებს, შეხვდეს პირველ პირებს, შეხვდეს კონკრეტულად დამფუძნებელს ამ პროექტის და ამას აქვს უდიდესი პერსპექტივა ჩვენთვის და რატომ აქვს, რატომ არის ჩვენთვის მომგებიანი ახლა ეს ეტაპი და ეს პერიოდი, სწორედ ამაზე ვისაუბრებ დღეს. მოდით დავიწყოთ ცოტა შორიდან. საუკუნის წინ იყვნენ მხატვრები, რომლებსაც ჰქონდათ მომავლის ისეთი ხედვა, რომ თავიანთ ნახატებში ასახავდნენ უკვე ისეთ სატრანსპორტო სისტემებს, ისეთ ტრანსპორტს, რომელიც მიწაზე ფაქტიურად უკვე აღარ ატეოდა და მეორე დონეზე წარმოედგინეს მათ, რომ ეს შეიძლებოდა ყოფილიყო. აი ამდენად სერიოზულობით არის შექმნილი ეს ნახატები, სხვადასხვა ეს აღმოჩენა იყო ჩვენმა კომპანიის ერთ-ერთმა დირექტორთა საბჭოს წევრმა აღმოაჩინა და ეს შემდეგ ჩვენ გამოვიყენეთ მასალაში. წარმოდგენაში საუკუნის წინაც კი ალბათ ჰქონდათ ასეთი ასე ვთქვათ ხედვა მომავლის, ამ შემთხვევაში კონკრეტულად ხატრებს, რომ მიწაზე შეიძლება ყოფილიყო ის იმდენად ბევრი ტრანსპორტი, იმდენად ბევრი ხალხი, რომ აი ასეთი კოლაფსები შექმნილიყო და იზოლებული გახდებოდა ზოგადად ადამიანი, რომ ეს ტრანსპორტი, გადაადგილების ტრანსპორტი მეორე დონეზეც კი დაეკიდა. ფაქტი სახეზეა, რომ ეს თუ საუკუნის წინ ვიღაცა მოიფიქრა, რომ თურმე შესაძლებელია ამის გაკეთება, ფაქტი ის არის, რომ გავიდა საუკუნე და ნამდვილად რეალობაში არსებობენ ადამიანები და მათ შორის ეს არის ერთ-ერთი ანატოლი უნისკი თავისი უნიკალური პროექტებით და სხვათა შორის ჩვენი სიმებიანი ტრანსპორტი, რაზეც ჩვენ ვილაპარაკებთ, ეს არის ერთ-ერთი ნაწილი მისი პროექტების და გამოგონებების და იქ კოსმოსური პროექტებიც არსებობს და კოსმოსში გატანილი ტრანსპორტი და წარმოებები და ასე შემდეგ, ძალიან დიდი პროექტები აქვს მას. თუმცა ახლა ვიწყებ იმ მინიმალურით, რასაც ქვია სიმებიანი სატრანსპორტო სისტემების ინოვაციური სისტემები და დღეს ჩვენ ამაზე ვილაპარაკებთ, ხო?
ფაქტი ის არის, რომ საუკუნეში თუ ქონდა ვიღაც მხატვარს ასეთი ხედვა, ხო? რეალურად ეს მართლაც მოხდა პლანეტაზე. არის მაგისტრალები და ადგილები, სადაც ტრანსპორტი ძალიან ბევრია და არის სადაც არის არასაკმარისი და ხალხს ჭირდება ტრანსპორტი რეალურად, თუმცა ტრანსპორტიც არსებობს, მაგრამ ხალხი ბევრად მეტია ვიდრე ტრანსპორტი და მათ ეს სატრანსპორტო სისტემები მიწაზე ფაქტურად შეიძლება საკმარისიც არ აქვს. რა თქმა უნდა, ეს ყველგან ერთად არ არის, რომ გადაანწილო მთელ პლანეტაზე შეიძლება ეს ასე არ იყოს, მაგრამ არსებობს ასეთი რეგიონები. იგი ეს იმას ნიშნავს, რომ გადის დრო და არა მარტო მიწაზე, არამედ ზღვაზე, წყალში, ჰაერში, ყველგან შეიძლება რომ ასეთი კოლაფსები შეიქმნას. ფაქტი ის არის, რომ რეალურად მოთხოვნა და პრობლემა დადგა უკვე 21 საუკუნეში და ჩვენ ამ პრობლემებსაც რა თქმა უნდა ვიტყვით. ეს არის გადატვირთული სატრანსპორტო გზები და უსაფრთხოების არარსებობა. გასაგებია, რომ ასეთ კოლაფსებში უსაფრთხოება ფაქტიურად არ არსებობს. ადამიანი დაცული არ არის ამ შემთხვევაში. ამიტომ ეს ჩვენ გვინდა თუ ეს არ გვინდა, ეს პრობლემები რეალურად არსებობს, ხო? გარდა ამისა არსებობს ეკოლოგიური ისეთი მდგომარეობა, ბუნებრივი პირობები ისეთი, რომელიც აზიანებს მაგისტრალებს და მისი გამოყენება, ასე ვთქვათ, სახიფათო ხდება, თუნდაც ქვიშიანი ზედაპირი, სადაც არის ქარების დროს ფარავს ამ მაგისტრალებს და ტრასებს, თუნდაც თოვლიანი, სადაც არის, სადაც წყლიანია და ვთქვათ, წყალდიდობებია და ასე შემდეგ, მოკლედ რომ ვთქვათ, არის ბუნებრივი პირობები, რომელიც ისედაც აზიანებს იმ მაგისტრალებს, რომელზედაც შეიძლება ტრანსპორტმა იაროს. გარდა ამისა, მეგობრებო, დღეს ძალიან აქტუალურია თემა ეკოლოგიის. მოგეხსენებათ, მითუმეტეს ბოლო პერიოდში ამაზე ძალიან ხშირად ლაპარაკობენ და მსოფლიოში არსებობს უამრავი პროექტი, უსასრულოდ უამრავი, რომელიც კონკრეტულად ამ საკითხებზე მუშაობს და სხვადასხვა ქვეყნები არიან ჩართული მეცნიერები და ასე შემდეგ, რომ ეკოლოგიური გარემოს მდგომარეობა, გარემოს ზოგადად მდგომარეობა არის კატასტროფული მთელს პლანეტაზე და ამაზე კი მუშაობენ მეცნიერები, მაგრამ გამოსავალი რაშია? აი ეს არის კითხვა, რაში არის გამოსავალი? თუ კი ჩვენ დღეს ვხედავთ, როგორ შეიძლება დაბინძურებულმა გარემომ დააზიანოს ფრინველიც, ცხოველიც, ადამიანიც, თვითონ ბუნება, წყალიც, მიწაც და წარმოიდგინეთ, ადამიანები უკვე რა დღეში არიან დღეს, თუმცა ჩვენ შეიძლება თვალით ამას ვერ ვხედავდეთ და თუ წარმოვიდგენთ სწორედ საუკუნის წინანდელი ტრანსპორტი, რომელიც აი ასეთ გამონაბულს უშვებდა, ქვანახშირზე მუშაობდა, ეს ორთქლმავალი და შავი გამონაბულქვი ჰქონდა, წარმოიდგინეთ, რომ ეს შავი და გამონაბულქვი ამაზე ბევრად უფრო მძიმე გამონაბულქვია დღეს გარემოში, გარშემო, ჩვენს გარშემო, რაც არსებობს, თუმცა ჩვენ ამას თვალნათლი ვერ ვხედავთ და რადომღაც ადამიანს გონია, რომ ეს მასი არ მოქმედებს. რა თქმა უნდა, არავის ეს არ გონია, ყველა მიცის, რა პრობლემას დგას ზოგადად სამყაროში დღეს და სწორედაც ერთ-ერთ პრობლემად კიდევ მიემატა ჩვენ ჩამონათვალს, ეს არის დაბინძურებული გარემო. გარემო, რომელიც აზიანებს ადამიანს, ჩვენი შვილების მომავალს, ბუნებას და ზოგადად არის ძალიან საშიში. ხო? კიდევ არის ერთი გარემოება, რომელიც ასევე მოქმედებს ძალიან როგორც ადამიანებზე, ისე ზოგადად ამ პლანეტას ხშირად ვახსენებ, მაგრამ ჯობია რომ ასე ვახსენოთ. ეს არის ენერგო დანახარჯები. თუმცა აი აქ ჩვენ რასაც ვხედავთ სლაიდზე, რომ შეიძლება ხვალზე და გამოცხადებულიც არის ეს უკვე და ძალიან ბევრი ქვეყანა ამას აკეთებს, რომ ელექტრომობილებზე უნდა გადავიდეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მანქანის გამონაბოლქვი ბევრად დიდ, ასე ვთქვათ, გავლენას ახდენს ადამიანზე და ჰაერზე და ბუნებაზე, ასე ვთქვათ, დაბინძურებაზე, მაგრამ ის ელექტროენერგიაც, რომელიც უნდა გამოვიმუშაოთ იმისთვის, რომ ელექტრომობილმა იმუშაოს, ესეც წარმოებამ უნდა შექმნას და წარმოებას ასევე აქვს იგივე უკუჩვენება, რომ მას აქვს გამონაბოლქვი და ასე შემდეგ. სად არის გამოსავალი? ხო? დიდი მიემატა ამ პრობლემას ერთი დიდი დანახარჯები ენერგიისა და ჩვენ გვინდა ახლა ვიკითხოთ, სად არის გამოსავალი? არსებობს გამოსავალი, რომ მაგალითად დღეს რაღაცა სფეროში და ერთ-ერთი სფერო არის ანატოლი ივნისკის პროექტები, ეს არის სატრანსპორტო სისტემები. აი ამ კონკრეტულ სფეროში აქვს თუ არა გამოსავალი ადამიანს, რა შეიძლება მოიფიქროს ისეთი და ეს უკვე მოფიქრებულია ანატოლი ივნისკის მიერ, რომ ამ კუთხით მაინც გადავარჩინოთ ის, რაც ძალიან დაზიანებულია უკვე დღეს. ხო? წინა საუკუნეში, მე-20 საუკუნეში ფაქტია, რომ უამრავი სხვადასხვა გამოგონება არსებობდა. თუნდაც ისეთი სტრაფი მატარებლები, რომელსაც ჩვენ ხედავთ ახლა აქ და
ისედაც ბევრს უნახავს, კიდევაც უგზავრია და კიდევაც უზნეა რა არის. ასეთი სწრაფი მატარებლები ევროპაში, ჩინეთში, იაპონიაში შეიძლება გაქვთ ნანახი და მუდმივად იყო ახალი გამოგონებები, რომელთაც უნდოდათ როგორც დამატებითი ტრანსპორტი შემოეტანათ სატრანსპორტო ინდუსტრიაში. იყო მაგალითად ასეთი დაკიდებული მატარებლებიც, რომ ვთქვათ, მიწაზე არ დაეკავებინ ადგილი და ისეთ ადგილას შეიძლებოდა გაკეთებულიყო, ვთქვათ, აი ამ ხეობებში, მდინარებზე და ასე შემდეგ, რომ შეღავათი ქონოდა სატრანსპორტო სისტემებს. მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ესო თუ კი მოიფიქრა ვიღაცა მე-20 საუკუნეში, მისი განხორციელება არ მოხდა. მიზეზები სხვადასხვაა, დაწყებული არა ეკონომიურობიდან, არა ეფექტურობიდან, დამთავრებული შეიძლება მისი, ასე ვთქვათ, მოკეთ მისი რეალიზაცია არ მოხდა. ბევრია მიზეზი, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით. ასევე არსებობს სხვა ტრანსპორტი, საბაგირო მაგალითად. საბაგირო და ტრამვაის ხაზი ჩვენ ახალი არ არის, ეს დიდი ხნის ტრანსპორტია, მაგრამ ეს არ არის ტრანსპორტი, რომელიც ზოგადად მიეხმარება საზოგადოებას, ქალაქებს, რეგიონებს, სოფლებს, რომ აი ამ ტრანსპორტით ხალხი გადაადგილდეს და ასე ვთქვათ, შეღავათი და სიმსუბუქე მოუტანოს სატრანსპორტო სისტემებს, ხო? ესე იგი, რა გამოდის, რომ ჩვენ დღეს ვართ მომსწრე პლანეტაზე იმისი, რომ ალტერნატიული ტრანსპორტი, რომელმაც შეიძლება აი ეს პრობლემები, რაც ჩვენ ჩამოთვალეთ, შეძლების დაგვარეთ, გამოასწოროს, გადავიდეს საზოგადოება ახალ ეტაპზე და პლანეტა ახალ ეტაპზე, ამის ალტერნატივა დღეს არსებობს სიმებიანი ტრანსპორტის სახით, რომელიც ანატოლი უნიცკიმ მასზე მუშაობა დიდი ხნის წინ დაიწყო, დაახლოებით 40 წელზე მეტია უკვე გასული და ნამდვილად დადგა ამ პროექტის დრო და დღეს ის რეალურად ხორციელდება. ჩვენ დღეს რაზედაც ვილაპარაკებს, მეგობრებო, ეს არის ინდუსტრიაში, სატრანსპორტო ინდუსტრიაში ახალი სფერო, ახალი სფერა, ინფრასტრუქტურული ახალი სფერო, რომელიც თავის პოტენციალით არ ჩამოუვარდება არც ავიაციოს, არც სარკინიგზოს და არც ავტომობილო სფეროებს. ეს არის ანატოლი უნიცკის სიტყვები და მე კიდევ დავამატებდი, რომ ვფიქრობ, რომ დღეს უკვე 21 საუკუნეში არამც თუ არ ჩამოუვარდება, ის ძალიან პერსპექტიულია და ტენდენციური იქნება უკვე ამ საუკუნეში. ფაქტია, რომ ეს უკვე რეალურად მიიღო საზოგადოება, მიიღო მსოფლიომ, მიიღო ამ ინდუსტრიამ და მისი აღიარება დღეს მიმდინარეობს. ულამაზესი, ძალიან კომფორტული, სწრაფი, ეკონომიური, ეკოლოგიური აბსოლუტურად და არის მთელი ჩამონათვალი, რა პლუსებიც აქვს აი ამ სატრანსპორტო სისტემებს, რატომ მაინც და მაინც ანატოლი უნიცკის ეს პროექტი, იმიტომ რომ მასზე იგი მუშაობდა ძალიან დიდი ხანი და მთელი ამ ხნის განმავლობაში მასზე მუშაობის პერიოდში ფაქტიურად ყველა ეტაპი აქვს უკვე მას გავლილი. ეს ეტაპები ნიშნავს, რომ მისი სერტიფიცირება, ტესტირება და ასე შემდეგ ყველაფერი მოხდა ბელორუსიაში, მარინა გორკას ტერიტორიაზე და თუ კი დღეს ამ სატრანსპორტო სისტემებზე დაკვეთები ხდება უკვე და პროექტები იგეგმება და ხელმოწერები მიდის, თუნდაც ახალ კონკრეტულ ამ შემთხვევაში რაც ხდება დუბაიში, ეს არის იმის ნიშანი, რომ მისი მოთხოვნილება ძალიან მაღალ დონეზე დადგა პლანეტაზე. ეს არის ტრანსპორტი, რომელიც შეიძლება ნებისმიერ გეოგრაფიულ მდებარეობაში აშენდეს, გაკეთდეს, გაიჭიმოს სიმები, ტრასა, ასე ვთქვათ, და მასზე გასრიალდეს ეს ტრანსპორტი. აქ არ ჭირდება არ უშლისხოს, არ ზღვარ, წყლიანი ადგილები, არ თაგორიანი და ასე შემდეგ. თქვენ მოგიხსენებათ, საქართველოში დღეს ძალიან ბევრი რამ კეთდება, მათ შორის ერთ-ერთი არის მაგისტრალები, რომელიც დასავლეთის მიმართულებით კეთდებოდა. თქვენ კარგად ხედავთ, მთელი ინფრასტრუქტურა, ასე ვთქვათ, მთელი წანე ზონა და ასე შემდეგ, მთები, გორები და ასე შემდეგ, ყველაფერი ზიანდება იმისათვის, რომ სამანქანო გზები გაიყვანონ, ხო? თუმცა არსებობს ალტერნატივა და ყვალდაზე ესეც გაკეთება საქართველოში, ხო? რატომ ეძახიან სიმებიან ტრანსპორტს ასეთ სახელწოდებას? იმიტომ რომ ეს სატრანსპორტო სისტემები მოძრაობენ სტრუნებზე, სიმებზე, ნუ ესე ძალიან ნაზად რო არო, ტრასას ქვია ასე. ასეთი კონსტრუქციის არის, ეს არის კინაბეტონის კონსტრუქციის ტრასა, რელსი, ასე ვთქვათ, ხო? სადაც სიმებია დაჭიმული და აი აქ მოთავსებული არის სპეციალური ბეტონი, ეს ქმნის კინაბეტონის კონსტრუქციას, ზემოდან არის რელსის სახით აი ასეთი, ასე ვთქვათ, გარედან შემოკრული აქვს ასეთი ჩიხოლისებური ამ რელს და ამაზე მოძრაობს სატრანსპორტო სისტემები. ეს ტრასები, ასე ვთქვათ, გზები, რომელიც სიმების სახით არის წარმოდგენილი, სხვადასხვა სახის არსებობს. არის დრეკადი, არის ფერმის ტიპის, არის ისეთი სატრანსპორტო სისტემა, რომელიც დაკიდებული არის, რომელიც ზემოდან დადის, ხო?
ეს არის სხვადასხვა სახეობები და უკვე საკმაოდ ბევრი არის უკვე დატესტილი და რეალურად წარმოდგენილი არის ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე. თქვენ ხა ხედავთ სლაიდს, სადაც კონკრეტულად ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე რეალურ სურათს ხედავთ, ხო? აი ესენი მათი მდებარეობას აჩვენებს ეს სლაიდი. ესეც არის, რა თქმა უნდა, რეალური, რომელიც მოძრაობს აი ამ ფერმისებურ ტრასაზე. და ეს ყველაფერი, მეგობრებო, უკვე რეალობაში შეუძლია ადამიანს, ჩვეულებრივ ადამიანს ჩავიდეს და ნახოს ადგილზე. ანატოლი უნისკი, რომელმაც თავისი მთელი შეგნებული ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი აი ამ პროექტებთან ერთად გაატარა, მას აქვს წლების განმავლობაში უკვე დახვეწილი ეს პროექტები და დღეს ის უკვე ხორციელდება. იგი ახალგაზრდობაში მუშაობდა კოსმონავტიკაში და მას ეს იდეები და აი ეს ყველაფერი, პროექტები, რაც მას გააჩნია, სწორედ იქიდან წამოსულმა გამოცდილებამ და ნაშრომებმა და მეცნიერულმა გამოგონებებმა შეუწყო ხელი და დღეს ამდენად არის ეს პროექტი ძალიან ძლიერი. მინიმუმ პრობლემები, რომლებიც ჩვენ ჩამოთვალეთ, ეს სატრანსპორტო სისტემები მინიმუმ ამ პრობლემებს ხსნის. ეს არის გადატვირთული გზები აღარ იქნება, უსაფრთხოების არ არსებობა და შიში ადამიანს არ ექნება, იმიტომ რომ ამ ტრანსპორტში აბსოლუტური უსაფრთხოება იქნება დაცული. ბუნების დაბინძურებას აღარ შეუწყობს ხელს სატრანსპორტო სისტემები, თუ კი ის იქნება უფრო ნაკლები, ვიდრე არის დღეს და დიდი დანახარჯები ენერგიის იმისათვის, რომ ელექტრომობილები მოვამარაგოთ, ავაშენოთ ტრასები და დაიხარჯოს ამდენი ფული და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში, აი მინიმუმ თუნდაც 4 პრობლემა, რომელსაც მოაგვარებს, თუნდაც აქ არის უფრო მეტის მოგვარებაზე საუბარი, ესე იგი გამოდის, რომ სიმებიანი სატრანსპორტო სისტემების, ეს ინოვაციური სისტემები არის ძალიან მნიშვნელოვანი 21 საუკუნისათვის. ტრანსპორტი, რომელიც ანატოლი უნესკიმ სწორედ ამ სიმებზე სასრიალოდ მოიფიქრა, მოიგონა და გამოიგონა ეს ტექნოლოგიები, ძალიან მნიშვნელოვანია თავის წინააღმდეგობის მაჩვენებლებით, როგორ შეიძლება ის მოძრაობდეს, რატომ არის იგი ძალიან სწრაფი, რატომ არის კომფორტული და ასე შემდეგ. ამ სისტემებს აქვს ყოველას თავის მახასიათებელი. არის მაგალითად 14 ადამიანზე გათვლილი, 6 ადამიანზე გათვლილი, როგორც საკუთარი მანქანა, ხო? სხვადასხვა სისტემა არის, პორტულები არის, ქალაქის არის, რეგიონების სიმაღლეზე რომელიც დადის და ასე შემდეგ. რეალურად მისი უსაფრთხოება მდგომარეობს სწორედ აი ამ ფორმულაში. ეს არის თქვენ აქ რასაც ხედავთ, ასეთი სახე თუ იყვით, მატორკალესოა, ეს არის ძრავის ბორბალი, ძრავიანი ბორბალი, რომელიც არის აი ამ რელსებზე ასეთი სახით წარმოდგენილი. მისი გადავარდნის, შეფერხების, ავარიის და ასეთი შემთხვევების საერთოდ გამორიცხულია უსაფრთხოება, დაცულობა მას 100% აქვს. და თუ კი ჩვენ მაგალითად ამ შკალებს შევხედავთ, მივხვდებით, რომ კაპიტალური დანახარჯებიდან დაწყებული სიმებიან სატრანსპორტო სისტემებს აქვს ყველაზე ნაკლები დანახარჯები, ექსპლუატაციის ხარჯები ყველაზე ნაკლები აქვს, ენერგიის დანახარჯები ძალიან ყველაზე ნაკლები აქვს, სხვა დანარჩენ ტრანსპორტთან შედარება გაკეთებული, რაც არსებობს უკვე დღეს, ხო? გზავრების გამტარუნარიანობა ძალიან მაღალი აქვს, დაბინძურებული გარემო ამ შემთხვევაში თუ კი ეს იქნება გამოყენებული, ნულამდეა დაყვანილი და ეკოლოგია ძალიან მაღალ დონეზე იქნება. ავარიულობის შემთხვევა და უსაფრთხოების შემთხვევა არის თითქმის ნულამდე დაყვანილი, არ არსებობს აქ ასეთი ავარიები და ასე შემდეგ. ასე რომ, მეგობრებო, თუ კი ჩვენ კარგად დავფიქრდებით სისტემები, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, აი ამ სატრანსპორტო უნიკალურ ინოვაციურ სისტემებზეა ლაპარაკი, აქვს ძალიან ბევრი პლუსი, აქვს ძალიან ბევრი პრიორიტეტი, რის გამოც ის ინერგება უკვე დღეს მსოფლიო ბაზარზე. აქვს გადაზიდვების სისტემები, რომლებიც ძალიან კომფორტულია, ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ პორტები, გადაზიდვის სადგურები გაკეთდეს თუნდაც შუა წყალში, თუნდაც სადღაც ყანაში, თუნდაც შორს, თუნდაც ახლოს, მაგრამ ის არის იმდენად კომფორტული მოხმარებისათვის, რომ არ იქნება კოლაფსები, როგორც ჩვენ წეღან სლაიდებზე უყურეთ, საზღვაო სისტემებზე და პორტებში როგორი კოლაფსებიც არსებობს, ხო? ანატოლი უნისკის 40-წლიან ისტორიას ჩვენ ტყუილად არ ვახსენებთ და ტყუილად არ უყვებით, იმიტომ რომ მას აქვს უდიდესი გამოცდილება ერთი, ნაშრომები მეორე, გამოფენებზე მონაწილეობა მესამე და კიდევ ბევრი რაღაცა შეგვიძლია ჩამოთვალოთ, რამაც განაპირობა ანატოლი უნისკის ამდენი სერტიფიკატები, დიპლომები, ჯილდოები და უამრავი სხვა კიდევ ასე ვთქვათ საინტერესო ნაშრომები, რომელიც მას აქვს.
ანატოლი იუნესკოს ასევე პროექტ Skyway Groups აქვს ქალაქ მინსკის ცენტრში ოფისი, სადაც არის განლაგებული ძირითადი ოფისი, ასე ვთქვათ, სადაც მუშაობს ანატოლი იუნესკი, 1500-მდე პერსონალი, რომელიც მუშაობს კონკრეტულად სათა ოფისში, საწარმოები, რომელშიც მზადდება ყველა ეს ტექნოლოგიები. ასევე საკუთრებაში აქვს მარინა გორკაში მინსკიდან 50 კილომეტრში დიდი ტერიტორია, სადაც 35 ჰექტარამდე, სადაც არის აშენებული ეკოტექნოპარკის ეკოგარემოა მოწყობილი თავის სასტუმრო ოთახებით, სადგურით, 11 სისტემით და ასე შემდეგ, სატრანსპორტო სისტემები, რომელსაც თქვენ იქიხილავთ. დღესდღეობით უკვე დუბაიში და სარჯაში, ამერიკის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, იქაც არის ეკოსახლი, სტუმრების სახლი და ეს აშენებული რამდენიმე კილომეტრი 2-3 ხაზი და ფაქტიურად დღეს უკვე რეალურად დაგეგმილ პროექტებზე მუშაობს არაბეთის ემირატებში. აქ არის პროექტები წარმოგენილი, რომელიც უკვე დაგეგმილია წინასწარ არის დახაგადახდილი და დაწყებულია ეს სამუშაოები და უკვე სისტემები, რომლებიც არის დატესტილი და სერტიფიცირებული კონკრეტულად დუბაიში, არაბეთის ქვეყანაში, სადაც უმნიშვნელოვანესი იყო, რომ დატესტილი იყო სწორედ იმ ეკოგარემოში და იმ ტემპერატურულ გარემოში, ხო? ეს ყველაფერი უკვე გავლილია. ეხლა დაიწყება რეალური პროექტების განხორციელება და ფაქტიურად იდეაში იგივე როგორც დუბაიში, ასევე სხვა ქვეყნებშიც და ამათ შორის მინ საქართველოს თქვა აუცილებლად, იმიტომ რომ აქ არის ორგანოები, სადაც ძალიან სერიოზული მუშაობა მიდის ამ თემებზე და მომავალი რა აქვს ამ პროექტს, რომ უნდა აშენდეს ახალი ქალაქები ახალ ადგილებზე და მას ხაზოვანი ქალაქები ექნება სახელად. რატომ რო იქნება ეკოლოგიური გარემო, ამ ქალაქებში ადამიანები გადაადგილდებიან მხოლოდ ამ ტრანსპორტით, და შეიძლება მანქანებიც იყოს, მაგრამ ნახოთ როგორ იქნება. და თქვენ კარგად თუ დააკვირდებით, ჩვენს გარშემო უახლოესი ჩვენი ადამიანები საქართველოში, ბიზნესმენები, მთავრობის წარმომადგენლები, პირველი პირები, სწორედაც ასეთ პროექტებს უსმენენ ხალხს და ასეთ პროექტებზე ამახვილებენ ყურადღებას, რომ უნდა იყოს ეკოლოგიური გარემო, რომ არ უნდა დადიოდეს მანქანები, რომელიც აბინძურებს გარემოს, რომ უნდა იყოს გამწვანებული ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ, პარკები და მეტი, უფრო მეტი მიეცეს ადამიანს დასვენებისთვის და სუფთა ჰაერისთვის. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება ჩვენ ამ ადამიანებს შეთავაზოთ, ამ დელეგაციებს, ამ მთავრობებს, ამ პირობებს ასე შემდეგ, ეს არის სატრანსპორტო სისტემები, ინოვაციები, სიახლეები, მიწის ზედა ტრანსპორტი, ძალიან სწრაფი, ძალიან უსაფრთხო, ძალიან ეკონომიური, მარტივად ინტეგრირებადი და ყველაზე მთავარი არის, რომ ის არის ეკოლოგიურად სუფთა სატრანსპორტო სისტემები. აი ესეთი შეთავაზება არის, მეგობრებო, ჩვენი კომპანიის მიერ დღეს და მე ვფიქრობ, რომ სოფლიოში არ დარჩება გულგრილი არც ერთი ქვეყანა, არც ერთი სისტემა, არც ერთი სამინისტრო, რომელიც იტყვის, რომ ჩვენ ეს არ გჭირდება. პირიქით მოთხოვნა მოდის მათგან და დღეს, ასე ვთქვათ, უმნიშვნელოვანეს პერიოდს გადის ჩვენი კომპანია. აქვე მინდა ცოტა შეგახსენოთ ის პერიოდი, როდესაც 2014 წლიდან ოფიციალურად, როდესაც კაფსულა ჩადო ანატოლი იუნესკი მარინა გორკას ტერიტორიაზე, იმ კაფსულის ჩადებიდან დღემდე ძალიან ბევრი საქმე გაკეთდა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ 15 ეტაპად იყო პროექტი დაყოფილი, თითოეულ ეტაპზე უნდა გაყიდულიყო იმ აქციების განსაზღვრული რაოდენობა, რომელიც გადაწყვიტა ანატოლი იუნესკიმ, რომ საერთო წილის 32% გამოიტანა გასაყიდად, რათა ეს ყველაფერი განეხორციელებინა. რა არის ეს ყველაფერი? აი დღეს 2021 წელია, მეგობრებო, თითქმის 7 წელი და მეტია გასული იქიდან, როდესაც დაიწყეს ეს პირველი ნაბიჯები, ძალიან ბევრი საქმე გაკეთდა და დღეს ჩვენ ვიმყოფებით მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილზე, ერთი ეტაპი გადარჩა კომპანიას, შემდეგ დაიხურება ამ აქციების გაყიდვა და უკვე ოფიციალურად დაიწყება რეალიზაცია უკვე აი ამ პროექტების და ამ აქციების. ეს 32%, რომელიც გადაწყვიტა ანატოლი იუნესკიმ, რომ შემოსული თანხები ამ აქციების გაყიდვებიდან დახარჯულიყო სწორედ ამ საკითხებზე, რომ ეკოტექნოპარკში მთავარი იყო ტესტირება და სერტიფიცირება ყოფილიყო. ფაქტი არის, რომ ეს უნდა დამთავრებულიყო 20 წელს. 20 წლის ბოლოს მე-15 ეტაპი უნდა დახურულიყო. მეგობრებო, ხო 21 წელია და მე-15 ეტაპზე ახლა გადავდივართ. ეს იცით რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ მთელი მე-15 ეტაპი პარალელურ რეჟიმში
უნდა მიმდინარეობდეს მშენებლობა ამ ხაზების და პარალელურ რეჟიმში ჩვენ შეგვიძლია გაყიდვები გავაკეთოთ ამ სააქციო პაკეტების. ჩვენც ვიყიდოთ და სხვასაც შევთავაზოთ. ეს იმას ნიშნავს, რომ მე-15 ეტაპზე მოსული ინვესტორს აქვს 100%-იანი გარანტია, რომ ძალიან სარფიანად მოიგებს. ნებისმიერი ადამიანი, ვინც მიხვდება, რომ აქ სარფიანად მოიგებს და ჩვენ ამას სწორად აუხსნით, იქნება თანახმა, რომ გახდეს ჩვენი ინვესტორი კომპანიის. ამიტომაც მე-15 ეტაპი არის ძალიან გამოსაყენებელი, ძალიან სარფიანი. თავარია, რომ ადამიანს შეეძლოს აუხსნას თავის ახლობელს, რა არის ეს და რას ნიშნავს, რას ემსახურება ეს ყველაფერი, ხო? პლატფორმა Skyward Communities არის ძალიან კომფორტული, ინვესტორისთვის არის მორგებული. თქვენ შეგიძლიათ ახლობლებს რომ გააგებინოთ ამ შესახებ პარტნიორების ინსტრუმენტებში შეხვიდეთ და ლენდინგებში, და ამ ლენდინგებში თქვენ ნახავთ ისეთ ლენდებს, ესე იგი ისეთ ბმულებს, რომელიც საშუალებას მოგცემთ, რომ აი მაგალითად ასეთი სახით, ხო, ეკოლენდი არსებობს, ინფორმაციული ლენდი არსებობს და ასე შემდეგ, რომ ადამიანები საქმის ღუში ჩააყენოთ და პლუს უფრო მეტსაც გეტყვით, გადაუგზავნოთ ოფიციალური ამ ლენდინგებს, აი აქ არის დაკოპირების საშუალება, დააკოპიროთ დაკოპირებული მულები, ნებისმიერ ადამიანს გადაუგზავნოთ. ეს ნიშნავს, რომ ის მიიღებს რეგისტრაციის ფორმატს, აი მაგალითად რომელიმე ლენდი რო ავიღოთ და დააჭიროს, ხო, ამ მიიღებს რეგისტრაციის ფორმატს, სადაც ის შეიყვანს თავის მონაცემებს, ასეთი სახით გამოიყურება, აგერ რეგისტრაცია არის, ხო, შეიყვანს თავის მონაცემებს, შეავსებს და მას უკვე საკუთარ პლატფორმაზე შეუძლია ნახოს უამრავი მასალა. უამრავი რას ნიშნავს? ოფიციალური დოკუმენტაცია, იურიდიული, ფინანსური, გადარიცხვის სისტემები, პაკეტები, ახალი ამბები და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანებს აინტერესებს ხოლმე და შეკითხვებს ყოველთვისავენ, არსებობს მეგობრებო არქივი 2014 წლიდან დღემდე, რას აკეთებდა ეს ადამიანი კონკრეტულად ბოლო 7 წლის განმავლობაში, მანამდე რასაც აკეთებდა, ესეც ყველაფერი შეგიძლიათ საიტზე ნახოთ და იხილოთ კონკრეტულად ანატოლი იუნიცკის გვერდზე, Facebook გვერდზე, ხო? ესე იგი, საიტზე. ესე იგი, ყველა პირობები, რაცაც პლატფორმა Skyward Community ჩვენ გვთავაზობს, ყველა პირობები არის იმისათვის, რომ ნებისმიერმა პარტნიორმა, ნებისმიერმა ინვესტორმა თავის სასარგებლოდ გამოიყენოს ყველა დოკუმენტი, ყველა ეს ფორმატი, რასაც გამზადებულს გვაძლევს კომპანია. თუნდაც ვიდეო მასალა, თუნდაც ის ახალი ამბები, თუნდაც არქივი, რომელიც პირდაპირ მეტყველებს იმაზე, რომ უდიდესი საქმე გაკეთდა 7 წლის განმავლობაში. უდიდესი საქმე და ფაქტი არის, რომ ამ საქმის შედეგი არის დღეს სწორედ ეს დუბაის მშენებლობა, ეკოტექნოპარკი, სათაო ოფისი 12 სართულიანი და ამ ხელა საშტატო ერთეული და ასეთი დიდი საქმიანობით, ხო? აქვე მინდა გითხრათ, რომ მფლობელები, პაკეტის მფლობელები, ასე ვთქვათ, საინვესტიციო წილის მფლობელები ბოლო ჯამში მიიღებენ ასეთ ორიგინალურ სერტიფიკატს. ეს არის ფასიანი ქაღალდი, რომელშიც არის წერია ჩვენი წილობრივი ნაწილი, აი 52%-დან გაწერილი არის ეს თავისი რაოდენობით აქციებისა. აი აქ რაც არის მოცემული, იგივე იურიდიული დოკუმენტი, საჯარო რეესტრი და გამოგზავნილი ხელმოწერილი ანატოლი ინსკის მიერ ინგლისიდან გამოგზავნეს, თქვენ მიიღებთ ელექტრონულ ფოსტაზე და ეს არის უკვე ოფიციალური დოკუმენტი, ესეც არის ოფიციალური დოკუმენტი. ეს შეგიძლიათ თქვენ ელექტრონულ ვერსიას, როდესაც ნახავთ, რომ უკვე მოგივიდათ, ეს ვერსია შეგიძლია თქვენ ოფიციალურ თქვენი პლატფორმიდან გამოიწეროთ, დაზღვევით, გადაიხდით თანხას და ფოსტა ჩაგაბარებთ, მოგიტანთ, სადაც მიუთითებთ მისამართს. აი ეს არის დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს ჩვენს წილს ტექნოლოგიებისა კომპანია Skyward Community-ში. ამას ადასტურებს. გამიგეთ? აი ამდენად ასეთი საინტერესო პროექტი. ახლა რაც შეეხება დღევანდელ, მე მინდა რომ აუცილებლად გამოგიცხადოთ, სანამ დავასრულებ პრეზენტაციას, რომ დუბაის გამოფენასთან დაკავშირებით, ექსპო 2021-თან დაკავშირებით, კომპანიამ გააკეთა სააქციო პაკეტები, რომელიც დღეს ძალიან დიდ მომგებიან სარფიან შეთავაზებას გაძლევთ. ფაქტიურად მინდა შედარება გავაკეთო, რომ ის პაკეტები, რომელიც დევს რეალურად პლატფორმაზე, მაგალითად, ეხლა თუ ამას გავყვებით $100, $100 რო იხდი თვეში, $200 რო იხდი, $500 და ასე შემდეგ, ეხლა 5-თვიანი განმადებებია უკვე, 10-თვიანები აღარ არის ოფიციალურად და აი ამ განმადებების სისტემით გადახდის შემთხვევაშიც კი, რასაც ღებულობთ აქციებს, აი რასაც აქ ღებულობთ ამ პაკეტებში,
დღევანდელი აქცია, რომელიც Expo 2021 აწერია, Expo 2020 ასე აწერია. თქვენ შეიძლება ეს თქვენს პლატფორმაზე საერთოდ არ გქონდეთ, მაგრამ გვაქვს საშუალება, რომ ჩუქება გაუკეთოთ ადამიანს, თუ კი მას ექნება ამის სურვილი და იძლევა ფაქტიურად სამჯერ მეტ აქციას იგივე რაოდენობის თანხაში. ესეც არის შეზღუდული რაოდენობით, 14-მდე იყო ვადა და ერთი კვირა კიდე გაგვიგრძელეს, ნუ სადღაც 6 დღე, და ვფიქრობ, რომ ჩვენმა მსმენელმა და აუდიტორიამ, პარტნიორებმა, სტუმრებმა, თუ კი ამას მიაქცევენ ყურადღებას და ალბათ მისაქცევია ყურადღება, იმიტომ რომ რაც დრო გადის, ასეთი შემოთავაზებები და საჩუქრები უფრო და უფრო მცირე იქნება, გასაგებია რომ უკვე დასრულებისკენ მიდის აქციების გაყიდვა, ამიტომ ისარგებლეთ მომენტებით, ასე ვთქვათ, ხო? ეხლა ეს შეთავაზება არის ძალიან საინტერესო, სამჯერ მეტია აქციები, ამიტომ გამოიყენეთ, გამოიწერეთ, განმადების სისტემაც არსებობს და აი ამ კუთხით ნამდვილად ხელი შეგეწყობათ ყველანაირად, რომ თქვენ სარფიანად მოიგოთ და სარგებელი მიიღოთ, ხო? სარგებელი მიიღოთ. ეხლა ჩვენ რა ზედაც ვილაპარაკეთ, მეგობრებო, ეს არის ანატოლი უინსკის ნება, რომ ეს აქცია გაეკეთებინა, თუმცა მე აქვე მინდა გავიხსენო და მოუყვე ჩვენს აუდიტორიას, რომ არაერთხელ ანატოლი უინსკის კეთილი ნებით იყო დამსახურებისამებრ, ასე ვიტყოდი, აქციონერებთან განაღდება დოლარში მათი აქციების. აი მაგალითად კომპანიას, როდესაც წინასწარი გადახდები დაიწყო ახალი პროექტებიდან, მაგალითად კონკრეტულად არაბეთის ემირატებში, კონკრეტულად სარშაში მშენებლობასთან დაკავშირებით, ეს თანხები ანატოლი უინსკიმ გამოიყენა თავისი სააქციო პაკეტების უკან შესყიდვის მიზნით. რატომ? იმიტომ რომ ერთი, რომ ინვესტორებს ცოტა გრძელვადიანი ლოდინის რეჟიმი აქვს და თუ იმის უნდა რომ გაიყიდა, საუკეთესო ვარიანტი ჰქონდა, და მეორე ის, რომ მასაც აქვს ინტერესი თავისი ეს დიდი წილი 32% გასხვისებული არ დარჩეს, ასე რომ თვითონ კომპანიის ინტერესებში არის, რომ პერიოდულად შესყიდვები გააკეთოს. თუ კი ჩვენ პარტნიორებს აქვთ ნაყიდი ის რაოდენობა პაკეტებისა, აქციებისა და ის რაოდენობა პაკეტებისა, რომელიც შეიძლება მონაწილეობდეს ამ აქციებში, თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს იმ კურსით თუ კი გაწყობთ, აყიდო გააკეთო, თვითონ კომპანიამ შეისყიდოს. მაგალითად იყო ესეთი შემთხვევა, მაგალითი ექსპერიმენტის სახით, როდესაც ბლოკჩეინ პლატფორმა დაინერგა და გაკეთდა, გამოცხადდა ტოკენიზაცია, ესე იგი 2000 ტოკენში იცვლებოდა 100,000 აქცია და ეს ზოგიერთ პარტნიორებს პლატფორმაზე საჩუქრად მოგვივიდა. ნუ ერთ-ერთი ვთქვათ, მე ვიყავი, ხო? მე გადავიანგარიშე რა ფასში მქონდა ნაყიდი 100,000 აქცია და რამდენად მიიღდა, რომ მე ეს გადამეცვალა 2000 ტოკენში თუნდაც, იმიტომ რომ ამ 2000 ტოკენით მე შემეძლო დოლარის გამოყვანა ეთერიუმის მეშვეობით გარეთ, ესე იგი ჩემს საბანკო ბარათზე. მაგრამ რამდენადაც იქ სარგებელი მე 100,000 აქციაში გამომდიოდა ძალიან პატარა, მე ჩავთვალე, რომ ეს იყო ჩემთვის არისო სარფიანი და ამიტომ მე ეს არ გავაკეთე. ხო? ასეთი გადაწყვეტილება მივიღე, თუმცა ბევრმა ეს არ გააკეთა, გააკეთა პირიქით, გაცვალა და ეთერიუმის მეშვეობით გამოიყვანა გარეთ ეს თანხა. თუმცა თუ შენი მოგება ამ შემთხვევაში 100,000 აქციაში გადახდილი მქონდა რაღაც რაოდენობა, ხო, თქვათ მე თანხობრივად, თუ მან დაინახა რომ დიდი ვერაფერი მოიგო და ბევრი იყო ასეთი შემთხვევა, მე ინანაკიდებას რომ რატო გავცვალე. 100,000 აქცია დღეს არ არის მარტივად შესაძენი, უკვე ხო ხედავთ რომ უკვე ძვირდება, ამიტომ ის დრო, როდესაც მე ეს ვიყიდე, ნამდვილად დამენანა იმ ფასში და იმ სიტუაციაში გადამეცვალა. რა თქმა უნდა, მე შემიძლია მოვიცადო უფრო მეტ ხანს ჩემი 100,000 აქციით და დაველოდო თუნდაც ბირჟაზე გასვლის პირველ ნაწილს, რომ ეს აქციები თუნდაც მინიმალურ ღირებულებაში ერთ დოლარში გაიყიდოს, ხო, ჩემი 100,000 აქცია მინიმუმ 100,000 დოლარი გამოდის, მეგობრებო, და ასე უნდა იანგარიშოთ, ხო? ფაქტია, რომ ნომინალური ღირებულება აუცილებლად ბირჟაზე გასვლის წინ უნდა იყოს თითო აქცია 1 დოლარის ტოლფასი, 1 ცალი აქციის. დღესდღეობით ჩვენ პაკეტებში ვხედავთ, რომ ათასობით აქცია გვაქვს, ცალობით გაყიდვები დაიწყება, როგორც კი დაიხურება 15 ეტაპი და ამ ცალობით გაყიდვებში ეწერება 1 აქცია რა ღირს და ისიც იქნება მხოლოდ ბირჟაზე და არა კომპანიაში რაღაცა ესეთი რაოდენობის შესყიდვის საშუალება რომ ქონდეთ. აღარ იქნება ასე, მინდა გითხრათ, ხო? აი ეს ჩვენი ასეთი ვთქვათ საინფორმაციო პრეზენტაციების, მეგობრებო, ჩვენ ვატარებთ ყოველ კვირას 1 საათი, არც კი 40 წუთი, რომ ჩვენს ახალ პარტნიორებს, იმ ადამიანებს, ვინც შედიან პლატფორმაზე, აჭერენ აი ნაწილს, მოვლენებს აჭერენ ხელს და შემდეგ ნახულობ, რომ იქ არის ვებინარები, თქვენ რომ იქ შეხვიდეთ, დაინახავთ, რომ ვებინარების საიტზე
არის ვებინარები ძალიან ბევრ ენაზე, რაც კი მსოფლიოში ქვეყნებია, ალბათ ყველა ენაზე ტარდება. სპიკერები საკმაოდ ძლიერები არიან. თითოეული სპიკერი არის ჩვენი ინვესტორი, ისე როგორც მე ვარ ინვესტორი, და ასე ვთქვათ, პოპულარიზაციას აკეთებენ ამ სიმებიანი სატრანსპორტო სისტემების აქციებისა, ამ წილისას პოპულარიზაციას, რომ ადამიანები დაინტერესდნენ და მოხვდნენ ასეთ უნიკალურ ადგილას, სადაც მათ ასე ვთქვათ, გადანახულ, გადადებულ თანხას, რომელსაც ისინი ამ აქციებში ჩადებენ, ძალიან მოკლე დროში დიდი სარგებლით ამოიღებენ. ამდენადაც საზოგადოებას ეს ძალიან მოსწონს, ხო? ძალიან მოსწონს აი ესეთი შეთავაზებები. და თუკი აქციები, რომელიც ახლა ანტონი ივნისკი გამოიტანა და აუცილებლად ნახეთ ჯგუფებში გამოქვეყნებული იქნება ამ აქციების შესახებ, კიდევ გაგრძელდა ახლა და სადღაც 6 დღე კიდევ იქნება, აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება და ისარგებლეთ ამ მომენტით, იმიტომ რომ ყოველთვის ასეთი შეთავაზებები უკვე ნელ-ნელა მცირდება და მცირდება. და ეს უკვე აღარ იქნება, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი ძალიან ბევრისთვის. ისე როგორც ჩვენს გუნდში, საქართველოს გუნდშიც, უამრავმა ადამიანმა საერთოდ ვერ გაიგო, მიუხედავად ისა გამოქვეყნებული მქონდა, რომ ეს სააქციო პაკეტები არსებობდა, იმიტომ რომ არც პლატფორმებზე შედიან, ნუ ხანდახან არის ესეთი სიზარმაცე, როცა იმ თავის საკუთარ ქონებას, რომელშიც 100,000-ები დევს, და თუნდაც შეიძლება მეტი 300,000-ებიც, ხო? ცოტა მეტი ყურადღება გამოუყოთ, ცოტა მეტი ვისწავლოთ, ცოტა მეტი ნაბიჯები გავაკეთოთ, ვიღოთ ძალიან ყურადღებით, რომ ჩვენი აქციებით სერიოზული სარგებელი მიიღოთ, მეგობრებო. ასე რომ ასე, ჩვენი პრეზენტაცია დღეს ამით დავასრულოთ. დიდი მადლობა, ვინც ჩემთან ერთად იყავით და ყურადღებით მომისმინეთ. და აქვე მინდა გამოვაცხადო, რომ ჩვენ ყოველ კვირას ვატარებთ შეხვედრას პოტენციურ პარტნიორებთან, სტუმრებთან პრეზენტაციის სახით. და რა თქმა უნდა, ამ კვირასაც ჩატარდება პრეზენტაცია, ოღონდ ეს არ იქნება ამ ფორმატში, ეს იქნება ჩვენი პირადი შემოთავაზება, რომ უფრო ახლოს გაიცნოთ საქართველოს გუნდი. ყველა კითხვაზე გიპასუხოთ, რა კითხვებიც თქვენა გაქვთ და აი ეს ვარიანტი, რომ 6 დღით გაგრძელდა აქციები ექსპოს პაკეტების და არ დავკარგოთ შანსი და ბევრ ადამიანს გავაგებინოთ. ასე რომ გემშვიდობებით მე თქვენ კვირა დღემდე. ზუმის პლატფორმაზე გვექნება შეხვედრა. დიდი მადლობა, კარგად